რატომ გაიქცა საქართველოდან ქართული ოცნების ლაგოდეხელი აქტივისტი ზვიად ხვედელიძე, ჟურნალისტი გელა მთივლიშვილი მას სკაიპით დაუკავშირდა და ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარა. ხვედელიძე პოლიციამ 2011 წლის 7 დეკემბერს გაუპატიურების ბრალდებით დააკავა, თუმცა ეს ფაქტი იმ დროს არ გახმაურებულა. მისი თქმით, მას კახეთის სამართლოს ხელმძღვანელები წინასაარჩევნოდ აგენტობას აიძულებდნენ და მათთვის ქართული ოცნების აქტივობების ინფორმაციის მიწოდება სთხოვდნენ. კახეთის საინფორმაციო ცენტრთან ინტერვიუში ზვიად ხვედელიძე დანაშაულს არ აღიარებს და ამბობს, რომ ქალბატონმა, რომელიც მას გაუპატიურებაში ადანაშაულებს, პროვოკაცია მოუწყო. პოლიციაში კი მას წინასაარჩევნო აგენტობა შესთავაზეს. სწორედ ამიტომ ხვედელიძემ ქვეყნის დატოვება გადაწყვიტა. ჩვენ მოგეხმარებით ყველანაირად, ფულით, ყველაფრით, სვეტში მოგიყვანთო და შენ გახდებიო პირველი კაციო ალასამიას. გასაყრდენი იქნებიო, მინიმუმ ლაგოდეხელი და შესაძლებელია უფრო მაღალ დონეზეც რა. ხვედელიძის თქმით, სამართლოს წარმომადგენლები მას ძირითადად ღამის საათებში აკითხავდნენ. ამ ფაქტს მისი მეუღლეც ადასტურებს. 12 საათის შემდეგ იყო ხოლმე გარკვეული ზარები. შემდეგაც გადიოდა ჩემი მეუღლე სახლიდან. გარკმოდიოდა მანქანა. ჯდებოდა და მიდიოდა. განაჩენის გასაჩივრების მიზნით ხვედელიძის ადვოკატმა სასამართლოდან საქმის მასალები სრულად გამოითხოვა, თუმცა მას მხოლოდ მისი ნაწილი მიაწოდეს და ისიც დადგენილი ვადის დარღვევით. იყო გარკვეული საკითხები, რომელიც ყურადღების მიქცევას საჭიროებს, იგივე თქვათ უფლებების დაცვა მასალებთან დაკავშირებით, ოქმის ხელმოუწვდომელობასთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ამ ფაქტს კოალიციის მხრიდან რეაგირება აუცილებლად მოყვება. რეალურად ახლა მოხდა ამ თემის აფიშირება. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ეს კოალიცია და რა თქმა უნდა ადვოკატთა კორპუსი ჩვენი კოალიციის განიხილავს ამ საკითხს. ქალბატონი ვისი გაუპატიურების მცდელობისთვისაც ხვედელიძეზე საქმეა აღსრული 2008 წელს, ნარკოტიკული საშუალებების უკანონოდ გადატანისთვის დააკავეს. მან ციხე 2008 წელს პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე დატოვა.